მოგესალმებით მეგობრებო, ეთერშია რადიო თავისუფლების ყოველდღიური პროგრამა საუბარი თავისუფლებაზე. მე ვარ გოგი გვახარია და მე მყავს ეს გადაცემა ტატო ჯინჯიხაძეა, დღევანდელი გადაცემის ხმის რეჟისორი, ხოლო ჩვენი სტუმარია ჩემი კოლეგა თეო ხატიაშვილი და დღეს თეო უფრო ისაუბრებს ვიდრე მე, იმიტომ რომ არ მქონდა საშუალება აქტიურად დავსწრებოდი თბილისის 18 საერთაშორისო კინოფესტივალის ფილმებს, სეანსებს. თეო ძალიან აქტიური იყო, მე მგონი ყველა ფილმი ნახა, რაც იყო ფესტივალში ძირითადად ყველაფერი ნახა და როგორც ჩვენი ერთ-ერთი კინო ექსპერტი, რა თქმა უნდა, აუცილებლად უნდა ყოფილიყო ჩვენი გადაცემის სტუმარი, რისთვისაც მას დიდი მადლობა. გუშინ მეც დავესწარი ფესტივალის, უბრალოდ კვირას დავესწარი ფესტივალის ბოლო სეანს, შესანიშნავად დასრულდა ჩემი აზრით თბილისის საერთაშორისო ფესტივალი, კინოფესტივალი, ერთ-ერთი საუკეთესო კულტურული ღონისძიება, ალბათ თეოც დამეთანხმება, რომელიც ტარდება საქართველოში. ალბათ აქ რაღაც პრობლემები შეიძლება, რამე პრობლემა აქვს, შენიშნა ქონდა? პრობლემების გარეშე მე მგონი არც ერთი ფესტივალი არ არის და მით უმეტეს თბილისის საერთაშორისო ფესტივალს ვერ მოვთხოვთ ამას, რომელიც მაინც ჯერ უფრო ახალგაზრდა და ძალიან მცირე ბიუჯეტიანი დაფინანსება აქვს. მოდით ამებზე ნუ დავკარგავთ დროს, მით უმეტეს რომ მართლაც გონია რომ ბოლო წლებში ის გახდა უკვე ძალიან საინტერესო ფესტივალი, ხარისხით, ხო, განსაკუთრებით გამოირჩევა, ხარისხით გამოირჩევა და მადლობა ყველას, ვინც ამ ფესტივალს აწყობს, მადლობა ახალგაზრდებს, ისინი კვირას ბოლო სეანსზე სცენაზე აიყვანა გაგაჩხეიძემ და ყოველ მათგანს მადლობა პროფესიონალიზმისთვის, პირველ რიგში კარგი თარგმანისთვის, რა ვიცი, ხარისხიანი ჩვენებისთვის, კარგი პროგრამისთვის. და რა კი ეს გუნდი ახსენე, არა მხოლოდ თვითონ ორგანიზატორები, რომლებსაც უყვართ კინო და პრინციპში ნახევრად ენთუზიაზმით აკეთე, ესე დაიწყეს ყოველ შემთხვევაში ეს ფესტივალი. აი ეს გუნდი მართლა გამოირჩევა ყოველწლიურად ახალგაზრდები, რომლებიც ანთებულები 24 საათის განმავლობაში ამის შრომობენ, ხშირად ფილმის ახალთაც არცალიათ ხოლმე და სწორედ მათ დამსახურება ალბათ საბოლოო ჯამში ის, რომ ჩვენ ასე ზეიმს გვიწყობენ და ბოლო სეანსი, რომელიც აღნიშნეს, ნამდვილად იყო ესეთი ზეიმი, როდესაც გილიერმო დელ ტოროს წყლის ფორმით დამთავრდა საფესტივალო ჩვენება. მე ვთქვი, რომ შენ თითქმის ყველა პროგრამას ესწრებოდი და რა თქმა უნდა ყველაზე საინტერესო არის მაინც ფესტივალია. ეს კონკურსი, საერთაშორისო კონკურსი, როგორც წესი პრეტენზიები აქვს ხოლმე სწორედ კონკურსის მიმართ ყველა ფესტივალზე და ბუნებრივია რომ თბილისის ფესტივალზე ასე იქნებოდა. გაგამ გაგაჩხეიძემ, რომელიც იყო ჩვენი გარეცემის სტუმარი, აღნიშნა ფესტივალის დაწყებამდე, რომ გადაწყვიტეს რომ თემატური ხასიათი მიანიჭონ ამ კონკურსს, ამიტომ უფრო მეტად აქცენტი გადაიტანეს ახალგაზრდებზე და ახალგაზრდების პრობლემებზე. ასე იყო. კი, ასე იყო პრინციპში, ასე არის ხოლმე, იყო ხოლმე აქამდეც, ალბათ ეს გასაკვირიც არ არის, იმიტომ რომ კონკურსის მონაწილეები ძირითადად იყვნენ ან დებიუტანტები, ან პირველი მეორე ფილმი იყო მათი და ცხადია, როდესაც ახალგაზრდა რეჟისორი იწყებს პირველი ნამუშევრის გადადგმას, მას მაინც თავისი თუ თავისი თაობისთვის დამახასიათებელი პრობლემები აწუხებს. ეს თემა აქ უფრო ხაზგასმული იყო და გამოკვეთილი იყო, მათ შორის არა იმდენად უკვე ეს დასრული ახალგაზრდების შესახებ, არამედ ბავშვები, მოზარდი, რომელიც ჩვენთვის ერთ-ერთ ყველაზე უფრო მწვავე და აქტუალურია, რომელიც ყოველთვის იყო, მაგრამ აი თავი შეგვახსენა იმ ტრაგიკული მოვლენების მერე, რაც 51-ე სკოლაში მოხდა და მე რამდენად შემეძლო, წერდი ხოლმე კიდევაც, რომ ენახათ ის ფილმები, რომლებიც იყო სწორედ აი ამ მოზარდების შესახებ. ერთ-ერთს გამოვარჩევდი, ვარსკვლავ ბიჭუნები, ეს იყო ფინური ფილმი ფაქტიურად ორ მეგობარზე, რომლებსაც
რომელიც არაფრით ისეთ ძიმე, არც სოციალური ფონი იყო, არც რაღაცა ისეთი მტარვალი მშობლების ქვეშ უწევდათ მათ ცხოვრება, მაგრამ ამის მიუხედავად რამდენი ტკივილი, რამდენი დარტყმა ელოდებათ მათ ცხოვრებაში და აი ყველაზე უფრო მტკივნეულ ასაკში, რომელიც არის გარდამტეხი. აი რაღაცა ასოციაციები მოდიოდა 40 დარტყმიდან, სხვათა შორის, ვით უმეტეს ფინალში, როცა ეს ორი მეგობარი ჩაჯდება უბრალოდ რაღაც გასაბერნავში და მიდის აი ეს სხვის უსასრულო სივრცეში და აგინებენ თავის მშობლებს. საკონკურსო პროგრამა, რა საკვირველია, არის მაინც მნიშვნელოვანი და არის ხოლმე პრობლემატური მათ შორის თბილისის საერთაშორისო კონკურსისთვის. წელს მოხდა ისე, რომ მე ვნახე მართლაც ყველა ფილმი, რასაც სხვა დროს ვერ ვახერხებდი ხოლმე, მაგრამ თუ ესე ფრაგმენტულად მაინც მინახავს წინა წლების კონკურსი, მგონია, რომ საერთო ჯამში წლევანდელი ასე თუ ისე ნორმალურად გამოიყურებოდა. ისიც იშვიათია ხოლმე, როცა ჟურის გადაწყვეტილებით მაინც ყველაფერი რჩები და ის თავარი პრიზი. თავარი პრიზი, რასაც გადაეცა, ალბათ საუკეთესო იყო ეს ფილმი ნამდვილად. შვედური ფილმი ყორნები. ჯერთი საინტერესო იყო, იმიტომ რომ იყო მართლაც კინო. ისეთი ცოტა მდორე რიტმით, ეს მოგეხსენება თანამედროვე კინოში უკვე ესეთი გამოკვეთილი ტენდენციის სახეს იღებს, ცოტა მოსაწყენი ხდება ხოლმე, მაგრამ რეჟისორი ახერხებდა, რომ ჯერთი ეს უბრალოდ კი არ ყოფილიყო რაღაცა მოდური ხრიკი. არამედ სწორედაც რომ გიწობდა ხელს ჯერთი იმ ოჯახის გასაცნობად, რომლის ცხოვრებასაც ჩვენ ვუყურებთ, იმ სასტიკი კი არა და უფრო ვიტყოდი, უფრო მძიმე მაინც ყოფითობის და რუტინის, რასაც ცხოვრობს ეს ოჯახი და ეს ჩრდილოური კულტურისთვის დამახასიათებელი რაღაცა ცოტა ცივი, ცოტა ასკეტური ლანდშაფტი მიყვება სულ ფონად, რომელიც მართლაც ძალიან სასიამოვნო იყო, როდესაც უყურებდი. აი ახალგაზრდა რეჟისორიდან პარალელურად. კი, ახალგაზრდა რეჟისორია, ნუ ყოველ შემთხვევაში ერთ-ერთი პირველი ფილმია, როგორც მოგახსენე, ძირთადად კონკურსი ესე მდგება ხოლმე, მე რამდენადაც ვიცი. ხო, და აქვე ვიტყვი, რომ ფესტივალის წელს განსაკუთრებით საინტერესო იყო, სწორედ ესეთი კონკურს გარეშე პროგრამა ისეთ საინტერესო არის ხოლმე ყოველთვის, მაგრამ წელს ფაქტობრივად აი ეს ეხება უფრო მეტად ევროპულ ფორუმს, ჰორიზონტებსაც. შესაძლებელი იყო აი დეკემბრის ბოლოს უკვე საუბარი ამ ფილმებით, თუ როგორი იყო 2017 წელი კინოში. მე მგონი თავისუფლად, იმიტომ რომ ფაქტობრივად ყველა მნიშვნელოვანი სურათი, რომელიც 2017 წელს გამოვიდა ეკრანებზე, ნუ ალბათ მაინც ნაკლებად ამერიკული, თუმცა ჩვენ ამერიკული ფილმით დასრულდა ეს ფესტივალი და შესანიშნავი ფილმით, ჩემი აზრით, შეიძლებოდა საუბარი იმაზე, თუ როგორი მდგომარეობაა დღეს მსოფლიო კინოში, რა უფრო აინტერესებთ, რა არის უფრო მნიშვნელოვანი, ვინ ქმნის მოდას, შეიძლება ასე თქვას. მეთანხმები, რომ ნამდვილად შეიძლებოდა ამ ფილმებით ასე განზოგადება. კი, რა საკვირველია, იმიტომ რომ ხოთ ზოგს არ უყვარს მაინც ესე დახარისხება ხოლმე და გამორჩევა, რომ მნიშვნელოვანი ფესტივალები, მაგრამ ამას ვერ გავექცევით, არსებობს მაინც გამოკვეთილად მნიშვნელოვანი ფესტივალები კანის, ბერლინისა და ვენეციის სახით და აქ გამარჯვებული ყველა ფილმი იყო და არა მხოლოდ გამარჯვებული, არამედ რაღაცნაირად აღნიშნული მაინც. და საკვირველია, საბოლოო ჯამში მაინც სწორედ აი ეს ფესტივალები მნიშვნელოვნად განსაზღვრავენ ხოლმე სეზონის ხასიათს თუ რაღაცა კინო მიმართულებას. სხვათა შორის ზუსტად აი ამ ბოლო სეანსი რამდენჯერმე ვახსენეთ და მაშინ გამიჩნდა მე ესეთი აზრი, რომ დღეს მსოფლიოში თუ რამე ტენდენცია, გამოკვეთილ ტენდენციაზე შეიძლება ვილაპარაკოთ, ეს არის რაღაცა ცოტა ესეთი ნოსტალგიური მიდრეკილება ზღაპრის კინოფერისადმი. და ალბათ ეს შემთხვევითი არ არის, იმიტომ რომ რაც უფრო ძალიან ღრმა კრიზისში შედის სამყარო, მით უფრო უნდა ადამიანს ალბათ შეჩერება და დაფიქრება
რაღაც ძალიან ღირებულზე და ადამიანურზე და სხვა შორის ერთი ფილმი იყო აკი კაურის მაკის ჩართული, რომელიც ასევე ბერლინის საერთაშორისო ფესტივალზე იყო ნაჩვენები, იმედის სხვა მხარე. რომლის გამოსვლის მერე ერთ-ერთი ინტერვიუში კაურის მაკი პასუხობს, რომ ჩვენი კულტურა აბსოლუტურად დაცლილია ჰუმანურობისგან. და იმის მიუხედავად, რომ მთელი მე-20 საუკუნე ეს არის თითქოს რაღაცა დემოკრატიული პროცესების განვითარება. ევროპულ კულტურას გულისხმობს. დიახ, მაგრამ ნუ ეს სამწუხაროდ ესეთ გლობალურად გადაეცემა ხოლმე ეს განწყობა და მდგომარეობა. და რა დაემართა ამ ჩვენ, რა ჯანდაბა დაემართა ამ ჩვენ კულტურას ამ კითხვას და აი ეს ძალიან გულუბრყვილო, ხო, რომელიც უკვე წინა ფილმში ჰავრში ქონდა ეს ხაპრისეული რაღაცა ისტორია. ასე ხსნის, რომ სწორედ ამიტომ არის, რომ ადამიანები ცოტა დაფიქრდნენ, რა დაგვემართა, რატო ვეღარ ვახერხებთ ერთმანეთთან და სხვა შორის ემიგრანტ ის თემას ახსენებს, რომ დაახლოებით 60 წლის წინ მაშინაც ევროპაში მილიონებით ემიგრანტი იყო, მაგრამ მაშინ ადამიანები ეხმარებოდნენ და ეხლა როცა ეს ემიგრანტების ახალი ტალღა შემოდის, ახლა პირიქით ისეთი სრული გაუცხოება და კედელია აღმართული ჩვენ შორისო და ალბათ ეს ზღაპრული მოტივები, რომელიც ძალიან გულისამაჩუყებელია, კედლების დანგრევას უწყობს ხელს. პლუს ალბათ კიდე მაყურებლის მიზიდვას კინოში, დაბრუნებას. ხო, იმიტომ რომ პრობლემა არის ამ თვალსაზრისით, ხო, კინოს პრობლემა აქვს დღეს. ტელევიზია შეიძლება ითქვას უკვე დომინანტი გახდა და ყველაფერი კეთდება იმისათვის, რომ ნუ სანახაობით, ხო, მეც ასეთი საფრთხილება დამრჩა, როცა უყურებდი წყლის ფორმას, რომ ყველაფერი გაკეთდა იმისათვის, რომ ადამიანმა იაროს კინოში, კინოთეატრში და იმ სასწაულს, რომელსაც კინოს თავაზობს, უყუროს სხვებთან ერთად. და შემთხვევითი არ არის რომ ფილმში სულ მიდის პარალელურად, ხან ტელევიზორში, ხან კინოთეატრში აღმოჩნდები, თან სრულად ისეთი ცარიელია და ძველ კლასიკურ რაღაცა ჰოლივუდურ ფილმს უჩვენებენ ცარიელ დარბაში. ეს არის, ესე იგი, ხელობა ამ ადამიანების დამოკიდებული არის ამ პროფესიის მომავალზე, ხო, როგორი ამ ხელოვნების მომავალზე საერთოდ, ანუ ეს ადამიანები ამით ცხოვრობენ, შეიძლება ასე ითქვას, და ამბებს უყვარს ეს თავიანთი ხელობა და ნუ განიცდის, რა თქმა უნდა, იმას რომ ხვალ შეიძლება საერთოდ კინოდარბაზები დაიხუროს. ჩვენ ახლა ინფორმაცია გვაქვს, რომ არ ვიცი რამდენად მართალია, რომ კინო რუსთაველი შეიძლება დაიხუროს მაგალითად. ხო, თუმცა უარყვეს მე, მაგრამ არ ვიცი, ჭორები უსაფუძვლოდ აფრცელდება ხოლმე ამ ქვეყანაში და შეიძლება. ბაჩურის მე მინდა ამ კინოთეატრების მფლობელების საყურადღებოდ თქვა, რომ დავესწარი, როგორც უკვე გითხარით, ბოლო სეანს აბსოლუტურად ცავს დარბაზი, იყო დიდი ხანია კინოში ამდენი ხალხი არ ხავს და დასადგომი ადგილი, ჩამოსაჯდომი ადგილი, ყველაფერი დაკავებული იყო, ისე გამეხარდა რომ ამდენი ხალხი დავინახე კინოში. ვიცი რომ შუა დღის სეანსებზე დარბაზი ცარიელი იყო, ასე მითხრა, ასე იყო. არა, ფილმს გააჩნია, იყო შუა დღის სეანსებზე, როცა იყო სავსე დარბაზი. ანუ მოთხოვნილება ესეთ კინოზე ნამდვილად არის. ხო და აი შეხედონ ამას და დაეხმარონ თბილისის კინოფესტივალს. განა მათ სეანსებზე ამდენი ხალხია ხოლმე დარბაზში. დაეხმარონ და ნუ ნამდვილად მეტი ანგარიში გაუწიონ. რატო კინო რუსთაველის პირველ დარბაზში არ იყო მაგალითად დიდ დარბაზში ფილმები? რატო არ აჩვენებდნენ? Ну, а вот თავისი პროგრამა ჰქონდა თქო კინოთეატრებში. იმიტომ რომ პრობლემა იყო ის, რომ მაგალითად ხანეკეს ფილმი კანის ფესტივალზე ერთ-ერთი, ну, რა ვიცი, ორი ოქროს პალმის ფლობელის ფილმი შუა დღეზე იყო ნაჩვენები. თუ აბავდო წარმოგიდგენია და ну ძალიან ბერმა მითხრა, რომ უბრალოდ ვერ შეძლო, იმიტომ რომ სამსახურში იყო. მისტერ ლონგი ასევე, მე მგონი, 4 საათზე იყო ნაჩვენები და ხალხი სამსახურში იყო, ხო? მეტი დარბაზი რო იყოს და მეტი საშუალება დიდი დარბაზები მაქვს ქვედალუბაში, საღამო სეანსებზე შეიძლებოდა ამ ფილმების ნახვა. მაში რა კი ეს საკითხი წამოჭერი, ალბათ მხოლოდ აი ამ კინოთეატრების გან არ უნდა იყოს ეს მოლოდინი, მე მგონი, დროას რომ ქალაქში ერთი მაინც მუნიციპალური კინოთეატრი არსებობდეს, მით უმეტეს თუ კინო რუსთაველის რეორგანიზაციას მართლაც აპირებენ, რატომაც არა, იმიტომ რომ მართლაც არის მაყურებელი უკვე საკმარისად
ბევრი იმისათვის, რომ არა ისეთი მეინსტრიმული კინო შეივსოს დარბაზი მხოლოდ, არამედ ის, რაც გვნის ნამდვილად ზეიმს. იმიტომ რომ ძალიან ბევრი შეიძლება ვიღაცას სამსახურის გამო არ შეეძლო, მაგრამ ძალიან ბევრი გულნატკენი იყო, იმიტომ რომ უბრალოდ აღარ არსებობდა ბილეთები, ისინი გაყიდული იყო. ამიტომ აი ეს რაღაცა შიში, რომ კარგი კინო მხოლოდ და მხოლოდ ერთეულებს ესმით და შეიძლება ისრულად წამგებიანი იყოს, სრულად უსაფუძლოა. თუმცა როცა ვლაპარაკობთ მუნიციპალურ კინოთეატრზე, რასაკვირველია, იმასაც გულისხმობს, რომ მას სახელმწიფო მხარდაჭერა აქვს და ეს მხოლოდ კომერციულ მოგებაზე არ იქნება და ამით არ იმუშავებს. კი. და რა თქმა უნდა, ამ კინოთეატრებში ქართული ფილმებიც უნდა იყოს ნაჩვენები და არ შემილი არ კითხო ქართულ პროგრამაზე ფესტივალ ის შენ ერთ ფილმს უკვე გამოეხმაურე ნედგაზეთში, ეს არის საშიში დედა, რომელიც არის ამ ფესტივალის ერთ-ერთი ქართული პროგრამის გამარჯვებული, ქართული კონკურსის გამარჯვებული. საერთაშორისო კონკურსშიც მონაწილეობდა ეს ფილმი. საერთაშორისო კონკურსში აღინიშნა სპეციალური აღნიშვნით, ასე ვთქვათ, მაგრამ ეს პრიზი გადაეცა ქართული კონკურსისთვის, ნუ მსმენელმა ვინც არის ის მათთვის, რომ გამარჯვო რო არის ორი პარალელური კონკურსი, ერთი საერთაშორისო და ერთი ქართული, ორივე სხვადასხვა ჟიური ყავს. და ეს მეორე კონკურსი ცოტა უფრო მოგვიანებით გაჩნდა ფესტივალზე, რომელიც არის მიმართული სწორედ ქართული კინოს განვითარებისთვის და მის მხარდაჭერას, იმიტომ რომ საერთაშორისო კონკურსში ვთქვათ, იმდენი ფილმი ქართული ვერ მოხვდებოდა, რამდენი შეიძლება უკვე აი პარალელურ სექციაში არსებობდეს და მის მიუხედავად, რომ შეიძლება მე არ ვეთანხმებოდი არანაირად აი ამ გადაწყვეტილებას, საშიში დედის დაჯილდოებას, რასაკვირველია, თავისთავად ეს პროგრამა არის ძალიან გამართლებული და მისასალმებელი. ფილმები თან ქართველები რო არაფასებენ. თან ქართველი. ხო, არა, კარგია, ძალიან კარგი, რატო უცხოსთვალი დანახული. ხო, რასაკვირველია, თუმცა შეიძლება სწორედ რაღაცა აცდენა ამის ისიც იყოს ხოლმე, რომ აი ქართულ კონტექსტს ვერ გძნობდეს ის უცხოელი. და რასაკვირველია, ჯერთი ეს არის მართლა ძალიან მნიშვნელოვანი, რომ ქართული ფილმები, როგორც წესი, მოივლის სოფლიო ფესტივალებს, ხო, მთელ სოფლიოს და ქართული მაყურებელი მას საერთოდ არ იცნობს. ამიტომ აი ერთადერთი შუალება ფაქტიურად, ну ერთმა ორმა შეიძლება მოახერხოს ხოლმე რომ კინოთეატრში გაუშვას, ეს არის კინოფესტივალი, როცა დაინტერესებული ადამიანს აღაქვს საშუალება რომ ნახოს ეს ფილმები. ჩვენ ერთხელ მქონი ვილაპარაკეთ უკვე ქართულ ფილმებს ბაკურიანის შემდეგ დაკავშირებით დიახ ნამესთან, ნამეზე, რომელიც იყო ასევე ნაჩვენები, მაგრამ ფილმები დაემატა კიდე, მოკლემეტრაჟიანი ფილმები, დოკუმენტური ფილმები, გოგიტას ხო, ახალი ცხოვრება მაგალითად, იყო ასევე მზის ქალაქი, რომელმაც გამოიმარჯვა უკვე დოკუმენტური კინოს მიმართულებით აი ამ ქართულ პროგრამაში და მე მგონია რომ ეს არის მართლაც ბოლო წლების საუკეთესო დოკუმენტური ფილმი და თუ რამე პრეტენზია მქონდა მაგალითად იგივე გოგიტას ცხოვრებასთან დაკავშირებით, ამისი აბსოლუტური ალტერნატივა და ანტიპოდი გასაგები რომ იყოს ცოტა ავხსნი, რომ ორივე შემთხვევაში ეს არის არა თბილისის, არა ესეთი წარმატებული ადამიანების ცხოვრების ასახვა, არამედ რეგიონი, ძიმე სოციალური ფონი, იქ მაცხოვრებელი ადამიანების ცხოვრება, რომელიც მგონია, რომ ცოტა ესეც რაღაცა მოდურ ტენდენციად იქცა ქართულ დოკუმენტალისტიკაში და რაღაცნაირად სპეკულირებაც ხდება ხოლმე, იმიტომ რომ თავისთავად აი როდესაც იღებ აი ესეთ ადამიანებს, ყოველთვის არის ძალიან მწვავე პრობლემები და თითქოს რეჟისორს აღარაფერი საფიქრალი არ აქვს, მიუშვებს კამერას და რაღაცა პროდუქტი უკვე შეიქმნება თავისთავად. რომ აღარაფერი ვთქვათ იმაზე, რომ ცოტა შეიძლება არაეთიკურობის პრობლემას განვიხილოთ, მითუმეტეს მგონია რომ კოყვაშვილის ამ ახალ ფილმში გოგიტას ახალი ცხოვრება ეს საკითხი ძალიან მწვავედ იდგა და ჩემთვის პირველ რიგში ამ ფილმის
არ მიიღება ამით იყოს სწორედ გამოწვეული, მაგრამ სამაგიეროდ რატიონელი, ანუ რეჟისორი ფილმის ამზის ქალაქი ახერხებს რომ ძალიან ფაქიზად აჩვენოს მთელი ეს რეალობა, თავისი სიმძიმით, თავისი ცოცხალი და მრავალფეროვანი ადამიანებით, ისე რომ არ გადავიდეს არც ეგზოტიზაციაში და არც რაღაცა. ძალიან ბევრი ფილმი დაგროვდა ქართული. Да, марта დაგოდა, გარდა იმისა, სტუდენტური ფილმებია, დოკუმენტური ფილმები არის, ანუ პროდუქცია არის მრავალფეროვანი, მოკლემეტრაჟიანი ფილმებია, მოკლემეტრაჟე ფილმებიც ნახე. რამდენიმე ნახე, ყველა ვერ მოახერხე. ხო, ასე რომ, ну ай, მე არ მაქვს, მე ქართული ფილმები ყოველთვის იყო ფესტივალზე წარმოდგენილი, მაგრამ ну ай, ამხელა პროგრამა არ მახსოვს რომ აი ამდენი სურათი იყოს და ვიცი რომ თითქმის ყველა ფილმს სავსე მაყურებელი სავსე დარბაზია ხდა. კი, ამისი მიზეზი ერთ-ერთი ის არის, რაც უკვე ვთქვი, რომ ადამიანებს არ აქვს საშუალება სხვაგან ნახონ და მით უმეტეს მთელი შემოქმედებითი კოლექტივი, მათი ახლობლები, თუნდაც სანაცრობო წრეა უკვე იმდენი, რომ ეს ინტერესი. ხო, შეიძლება ითქვას, რომ ესეც მნიშვნელოვანია, რომ ორიგინალურ ენაზე ქართული სუბტიტრებით იყო ნაჩვენები ფილმები და ასაც ამასაც ალბათ კინოთეატრების დირექციის დირექტორების გასაგონად ვამბობ, ხო? ეს ამანაც მიიზიდა ბევრი მაყურებელი, ну, გარდა იმისა, რომ ფასიც ეს დაგვაუწდა, თქვა, რომ ბილეთი ეგეთი ძვირი არ იყო როგორიც ღირს, ხო? კინოთეატრებში სხვა. და კიდევ ერთი აი ძალიან საინტერესო ჩემი აზრით პროგრამა ეს იყო, აი ეს გერმანული პროგრამა აპოლო ქვია, ხო? და ორი ფილმის კინოს კლასიკის ჩვენება ცოცხალი მუსიკის თანხლებით. რაღაც პრეტენზიები მოვისმინე მე პირველი სეანსის მიმართ, დოქტორ კალიგარის კაბინეტის მიმართ, არ ვიცი ეთანხმები თუ არა იმას, რომ მუსიკა არ იყო ისეთი, როგორიც იყო კინო ეკრანზე. სამწუხაროდ მე არ ვყოფილი არ ამ სეანსზე, მაგრამ უკმაყოფილება იყო, როგორც მივხვდი იმის გამო, რომ ექსპრესიონისტულ კინოს თავისთავად რომელიც ძალიან დაწაბულია, ცოტა მისტიკურია, ესეთი ლაითი ჯაზი არ უხდებოდა, რაც უკვე მეორე სეანსზე, რასაც მეც დავესწარი, ანუ ნოსფერატუს ესეთი ადეკვატური მუსიკა ქონდა, თუ შეიძლება ასე ითქვას, და ეს ცოცხალი მუსიკა და უხმო ფილმი ერთად მართლაც ქმნის ხოლმე ძალიან საზეიმო განწყობას და ჩვენი ახალგაზრდა კოლეგა, მახსოვს ალექსანდრე გაველია, წერდა კიდევაც, რომ ოღონ სანამ მისტერ ლონგი და ყველაზე კარგი ფილმი ნოსფერატუ იყო. ესე მოხთავრო ფესტივალზე ყველაზე კარგი ფილმი კლასიკა იყო. ნოსფერატუსეც იყო ხალხი. კი. სავსე იყო დარბაზი, ამირანის დიდი დარბაზი და ესეც კიდე მეტყველებს იმაზე, რომ არა თუ ესეთი ახლო კლასიკა, არამედ შორეული კლასიკაც კი უხმო კინო, შავთეთრი, რომელიც თითქოს თანამედროვე მაყურებელს არანაირად არ აინტერესებს, აი ესეთი ინტერეს აღძრავს და მოგეხსენებათ ეს აუდიტორია მაინც არის ხოლმე ისევ ახალგაზრდური. ახალგაზრდების დაინტერესებაც კი როცა ესეთი ძალიან დიდია, მაშინ და ვივარაუდოთ, რომ იგივე შვახნის ადამიანები თუ უფრო დიდი ასაკის, უფრო ბევრი ივლის თუ იქნება შესაძლებლობა, ხო? თუ ჩვენი კინოთეატრები გაამრავალფეროვნებენ თავის პროგრამას და თუ ბოლოს და ბოლოს მუნიციპალური კინოც გვეღირსება. კეთილი. კეთილი, ძალიან დიდი მადლობა თეო. რა ვიცი, ვურჩიოთ თბილისის, ისე კი ვუსურვოთ უბრალოდ თბილისის ფესტივალს მომავალი წარმატებები. მე ვიცი, რომ ეს ჯგუფი ფაქტობრივად უკვე ხვალიდან იწყებს ფესტივალის დასრულებისთანავე იწყებს მუშაობას მომავალი ფესტივალისთვის და აკვირდება პროცესებს, კინოპროცესებსო, რაღაც არ გამორჩეთ და ეს მომწონს სწორედ ყველაზე მეტად თბილისის კინოფესტივალის მუშაობაში. დიდი მადლობა თეო ხატეაშვილს, რომელიც იყო ჩვენი გარეცემის სტუმარი. ამით სრულდება გადაცემა საუბარი თავისუფლებაზე, რომელიც მე მყავდა მე გოგი გვახარია. სტატო ჯინჯიხაძე იყო დღევანდელი გადაცემის ხმის რეჟისორი. ხვალამდე.